მოგესალმებით, მე ვარ შორენა ბიჭიკაშვილი, ჟურნალისტი. Ეს კი გადაცემა სახელწოდებით ეს ქვეყანა შენია, გადაცემა მზადდება სამოქალაქო ინიციატივის კამპანიის ეს ქვეყანა შენიას ფარგლებში, რომელსაც ახორციელებს სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტი ევროკავშირისა და კონრად ადენაუერის ფონდის მხარდაჭერით. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ არასამთავრობო ორგანიზაციაზე, ეს არის ფსიქოსოციალური და სამედიცინო რეაბილიტაციის ცენტრი გორში. Გამარჯობათ, მე ვარ ნინო ბალოიანი, წარმოგვიშხორთა ფსიქოსოციალური და სამედიცინო რეაბილიტაციის საქართველოს ცენტრის, გორის ცენტრის კოორდინატორი. Პროფესიით ფსიქოლოგი და მუშაობ ფსიქოლოგადაც. Ჩვენი ორგანიზაცია, ზოგადად ორგანიზაცია დაფუძნდა უკვე როგორც წამებაზე მომუშავე ორგანიზაცია 2000 წლიდან თბილისში, რომელიც საქართველოში ყოფ ძალადობრივ განცდილ წამების მსხვერპლებს და ომის შედეგად დაზარალებულებს ემსახურებოდა. ამისი საკმაოდ მრავალწლიანი გამოცდილება აქვს ორგანიზაციას. Რაც შეეხება გორის ცენტრს, გორში უკვე ორგანიზაცია დაფუძნდა 2010 წლიდან. Იქამდე 2008 წლის ომის დროს ორგანიზაცია აქტიურად ეხმარებოდა ომის შედეგად დაზარალებულებს იმ პერიოდში. Სადელეგაციებს ახორციელებდა და ადგილზე ჩამოდიოდა ორგანიზაცია და ადგილზე ემსახურებოდა ბენეფიციარებს და უკვე 2010 წლიდან ოფიციალურად გაიხსნა ორგანიზაცია ცენტრი გორში. 2010 წლიდან ორგანიზაციამ რამდენიმე მიმართულებით განახორციელა პროექტი. Ერთ-ერთი ძირითადი პროექტი იყო წამების არა ადამიანური მოპყრობის სხვებთან ფსიქოსოციალური და სამედიცინო რეაბილიტაცია, რაც კონკრეტულად გულისხმობდა ომის ტრავმას და ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით დაკავებულ ადამიანების მომსახურებას, რომელიც სამწუხაროდ დღემდე გრძელდება. Არაერთი შემთხვევა, როდესაც ცხინვალის ციხეში უკანონოდ დაკავებული ჩვენი მოქალაქეები ხვდებიან და არც ისე სახარბიელო მდგომარეობაში იმყოფებიან. აი ამ ადამიანებს დღემდე სრულფასო ან სრულყოფილ სერვისს ვაწყდებთ. Გარდა ამისა, ეტაპობრივად სხვადასხვა პროექტები ხორციელდებოდა, მაგალითად პრეზიდენტის მიერ შეწყალებულ სჯავრდებულთა რეაბილიტაციის პროექტი, ძალადობის მსხვერპლ ქალების და გოგონების დახმარების სერვისი, რომელსაც დღესაც ვახორციელებთ, ქალთა და გოგონათა ძალადობის რეაბილიტაციის პროექტს ვახორციელებთ. ვის თუ არის ვინმე ესეთი მომართვიანობა გვაქვს რეალურად, თუ ვინმე არ იცის, რომ არსებობს ესეთი უფასო მომსახურების სერვისი, ფსიქოლოგიური და სოციალური, შეუძლია მოგმართოს და დაგვეკონტაქტოს, მივიღებთ აუცილებლად დავეხმარებით. აი ამ პროექტების გარდა ჩართული ვართ კიდევ ევროკავშირის დაფინანსებულ პროექტში, რომელსაც ძირითადი განმახორციელებელი არის გლობალური ინიციატივა ფსიქიატრიაში და ჩვენც მათი პარტნიორები ვართ, რომელიც კონკრეტულად მოიცავს არასრულწლოვანთა ფსიქოთერაპიას და რა იგულისხმება ამაში. კანონთან კონფლიქტში მყოფი არასრულწლოვნების და აი ესეთი რისკის ქვეშ მყოფი არასრულწლოვნების რეაბილიტაცია. Ეს არის უფრო სამოქალაქო აღდგენის უნარიანობა ემსახურება, რომ ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებაც გავააქტიუროთ და ამაზე გასვლები გვაქვს, საველე გასვლები, შეხვედრები სკოლებში, მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სოფლებში, რომელსაც სამომავლოდ კიდევ გეგმავთ, რომ გავაგრძელოთ და საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტი, რომ ჩვენ მივიღოთ საკმაოდ ესეთი ჯანსაღი და კარგი მომავალი თაობა და ის, რაც დღეს პრობლემათ არის მაგალითად ქცეული, როდესაც ისევ გამოიღვიძა აი ამ კანონიერი ქურდობის ბრჭყალებში, რო თქვათ, მენტალური თვალსაზრისით მიმბაძველობამ და თითქოს კარგია, აი ამის საწინააღმდეგო კამპანია დავიწყეთ. Და საბედნიეროდ აი ამ პროგრამაში, აი ამ პროექტში გარკვეული თანადაფინანსებით შემოვიდა ქალაქის მერია, გორის მერის მუნიციპალიტეტის მერია და მათთან ერთად ვახორციელებთ აი ამ პროექტს.
Rad șeheba, ai bolu, proiectul Nișnulovani, da, s-a interesat proiectul, rad s-a resesaris, haga s-a samartulos, mierga mutanele gadațotileba, rad s-a cartulos și omișe de gad camuz, ozar al seheba, da, macioris, adamieni, psom, lebicirunen. Prizane bisgam ce mi da, radkma unde e hasul copil, ce am natalia, era suprușeit să mă zic copil, coma gram vințarie, era ușor să mă tapi, tu se zice că marisia, să mă mă lut, arbat, ghide, ufro, partot, șeit, zlebaru, ragat, agher, hedaut, ucraina, și rahte, bahom. Da, ai am haga sa sa martulos tu, culeve pșe, ce ai în ramadin, organizația. Sacmă od Didi Kuleva Ganva Horțuile Tidemnitatea Sahlebeb și Sakartolos Maștabit, Orieta Zvațlis Omistros Minskahta Devnili, Ara Erti Mimartule Bitui Kuliete Sadamiene Bi Oramodenime, Mimartule Bais O Socialuri, Infrastructura sa Medicinio Juridiului, da, Zalien Beori Mimartule Bit, Sacmă od Isetim Suhagit Harigo, Romelic Mere Samu Mavlotu, Proiectul Ista Sulebi sa Ignis Sahit Kamuica, da, ai es arvat ginete, sculevat arvat ginete, am ramodenim organizația, hut organizația, avit sustat, prostor a trăuntat, arvat ginete, sa erta șoși să donore bistris, partenerii corne bistris, da, rațim tavaria, sa hemzi pe structură bistris, zalien didi, partomaș tabiani, șehodra chat arta mașin, orieta schramet el și da, ai am. Culevas, mă e pe zustatez ucai proiecte, dobist podis mier, da, da, hinea se boli proiecte, romec realul, da, orieta social și ucai tahmă bakonda mire boli, ma gram sam suharot pandemia, mi-aș fi pușat la helida, trimte vergan la horsile, test proiecte, tom sa ga ucai aprilida, nes proiecte, da, iți oda, da, iți oda, iam proiecte, scan horsile. Pandemia s-a cehebat, zalian se timp, iuniul lui Sak, ithirom, zalian, tulat, da, ita, naramarto sa cartom, termom, supliom, cehen, kaguiat, magda, da, kaguiat, magda, mușeobis procesul, imitor, ertit, gergav, cerepul, art, da, cehen, sunt beneficiare, sahzevac, ithavdit, sahzevac, odebrit, mum, sahurebaz, rodesat, transport, iar ei, oda, se timp, zime, kei, se pe kunda, magalit, atrogorci, ogata, seba, da, zala, doba, gata, se bistros. Este adamienne, psahleba, sukete, brit, clinica și ce-i tu-i transportul, tu sunt la optici, da, vehmare, bude trogor sa medicină, da, vehmare, bistu asta, zresti, da, mačoris medicamente, vite, aseve, sa medicină, tehnica, și uzine, ca ce robișem, trebuie și da, plus, da, mas, sa cobi producte, vite, da, vehmare. Da, sa betinirot, șef zeltru, rahat, doneze, ai am ce-i beneficia, rabis. Ovel trei zime scorbe și vom subuche bine. Pandemia este asul lui Bishemtek, asul dar o porțicne, este pandemia de când a vacorat, ca vacrzele, tu ce un regim și mușaopa, activurat halhic camovite, da, pandemia și mdgom, vrea sirtule, biți mopaia, am sirtule, tanda ca și rebul. Probleme sunt șeveci, deci stavat, ce e organizația, mușeau de rugor să avele gasulebze, i se vei adghilo privat centri, da, a se vei distanțiul consultației, sunt suzevdit, ce e beneficiare. Da, ucoi orient has odsta orși, omirot să taiți o ucraina și. Ucrainii din Devnil, omisim Swerpleps, Devnil, Lepsets, ceul lui Raservisic Hops, AI Servisi, Mivac Odetita, Tremde Vahorci Lept, Ucrainii din Devnil, Bistahmarebas, omisim Swerpleps, Bistahmarebas, Matac Sheuzul, Tromog Martonda, Matac Mivahmarebit, Mivac Odet, Servis. Rad Sheheba, Dobis Pondis, Mirta Finansebul Proiect, AI Rad Sakma Otisetin Mishnolovania. Ai bolu proiect Iratskox Goris Centrs. Esaris proiecti rodesat ჩვენ im adamianebs romlebits dazaralden 2008 წლის ომის შედეგად და დღემდე გრძელდება მათი ზარალი მაგალითად თუ ავიღებთ მაგალითისთვის კონფლიქტის ზონას ხო ოკუპაციის ხაზს ai am adamianebistuis, im adamianebistuis romelobit arian devnilebi da ჩასახლებულები arian კომპაქტურად დევნილთა დასახლებაში, რამოდენიმე მიმართულებით დავიწყებთ მუშაობას, ჩვენი პარტნიორები არიან ამ პროექტში
organizația tanhmoba, romelis tavis componentes ganahorcielebs, da, aseve aris indigo, romelis aps temi, șerceului, vistanat, ahalka zarteptan, mușaueps, da, sakmaut, esetic, argi proiecti, gamogulva. Ce în rad și guaheba iam proiecti, ce în isef davcebit, robot psihosocial, da, sa medicină, reabilitație, servisi. Gwekneba periodulat tveshi ramudenime adgilze saveli gasulebi, jgupuri shekhvedrebi, sainformatsio shekhvedrebi, individualuri konsultatsiebi da es ikneba aramarto psikhologis saveli gasulebi da konsultatsiebi an sainformatsio shekhvedrebi. Ai am komponentshi chartuli ikneba rogorc ekhimi, aseve socialul mușaki, psihologii da juristi, mat șoris. Da, fikroprodzali, anesteti kargi, da, sa intereso samușaot, el guelo debazi, dres magalitat, tanhmobastan ertat, lider kaleps șoprit, aiam da sahlebe, bis concretul, compacturat, ce sahlebule, bis da conflicte zona și mțoreb, lider kaleps șoprit, șoptanhmobit. Concretul să კითხებზე და მათთან ერთად დაიგეგმება ჩვენ ვაწოდეთ ინფორმაცია რას ვაკეთებთ მათაც თავისი შეკვეთა გაგვაცნეს და ერთობლივად უკვე აი ამ საველე გასულებზე ვმუშაობთ. Რეკოგნიციის მიწოდებაზე მინდოდა მეკითხა თქვენ ახსენეთ უკვე უშუალოდ ველზე მუშაობთ თქვენ და ასე აწვდით ინფორმაციას რა სერვისების მიღება შეუძლია მათო იმ ჯგუფს ხო თუ გაგცვა საშუალება ალბათ ინტერნეტითაც აი ამაც რომ გითხრათ. Savele gasulebi gwaqs chven vakhorts aprilidan ukve davizqet realurat es proekti miviget beneficiarebi realurat aktivur samushao fazashi vart ubralot upro mashtabiani mashtaburi rom iqos ai am upro mashtaburobistvis ukve partner organizatsiastan ertat gavaketet kidev shekhvedra realurat mushaoba ukve davizqet rats chven kitkhet sainformatsio gasulebze chven isedats gavdivart savele gasulebi isedats gvaqs magram es ikneba upro parto mashtabze motsuli sainformatsio gasula 4 komponentiani gasula ra drosats lideri kalebi uzrunelqopen da gvekhmarebian chven adgilobrivi temis mobilizebashi da im საჭიროებების გამოკვეთასა და სერვისის მიწოდებაში, რომელიც აი ამ კონკრეტულ თემის წარმომადგენლებს ექნებათ. Da, რა თქმა უნდა, იმ სერვისის მიწოდება, რა სერვისის მიწოდებასაც ჩვენ უზრუნველყოფთ და ჩვენს ძალებს ექვემდებარება, ანუ ara am cunoscut un mod de neapsacuri, al doilea, să ceri webze morcăpului serviciu, da, plus amas sa medicină, da, psihologie, urmăm să curăm serviciu, romesat, rogorci, cu purate mi-a dat o deptoză, mi-a coptat gălăbriu, temis, armul medgenleps, a seve individual, urat, ce e zleba trom, mă uit în centru și de centru și mi-e un mom să cureba. Akariski de Vahunishna Vertchevina i de Nahali proiect, iau pe cargat rom Kanumarto, SRS juristis, mum sahureba, anus ha informații gasulebi, da, aris și kithebi concretul sakithebi za temnile psahut, rahat se iset sakithebi rom lepsat, șed va virat sam kithras, ruajc eria, ese, aris, ese, maiak, ese, ese, smadram. Ჩვენ ჭირდება ისეთი საინფორმაციო გასვლები და ვიზიტები, როდესაც აი ამ ადამიანებს მათთვის გასაგებენაზე ვესაუბრებით. Მათთვის ეს იქნება უკვე გაგებული და არ იქნება კიდევ კითხვის ნიშანი დარჩენილი, რომ აი იქნება რა იგულისხმა. Აი უფრო ცდილობთ, რომ უფრო მეტი და უფრო ახლო კონტაქტი გქონდეს ადგილობრივ მაცხოვრებლებთან და უფრო ახლოს მივიდეთ თვითონ მათგანთან და მათი საჭიროებები უფრო ახლოდან გამოუკვეთოთ კიდევ დამატებით. Გარდა ამისა, რაც შეეხება ფსიქოლოგიურ მომსახურებას, ვფიქრობთ, რომ ვინაიდან ძალიან გაზვირდა ტრანსპორტირება და გზის ხარჯი უჭირს ადამიანს, რომ გადაიხადოს და ვიცით, საქართველოში ძალიან ბევრი გაჭირებული ადამიანია. Ჩვენ თვითონ მივიტანოთ სერვისი აი ამ ადამიანებამდე და ჯგუფური თერაპიის კომპონენტი უზრუნველყოთ მათთვის, მათი საერთო ინტერესი, იმიტომ რომ აი 2019-ში, როდესაც ჩვენ ჰააგას სამართლოს დისკლევას ვატარებდით, ჯერ კიდევ იქ გამოჩნდა
იქ ჯგუფური ფსიქოთერაპიის მნიშვნელობისა, იმიტომ რომ მე მახსოვს, რომ მაშინ მე ვატარებდი ამ ჯგუფურ შეხვედრას და როდესაც შევითანხმეთ, უნდა ყოფილიყო ჯგუფში 8-12 ქალი, გაიუსო მთლიანად დარბაზი და 40 გადასცდა რაოდენობა და მოლოდინს გადააჭარბა, არ ქვია ამას, ბევრად მეტი მოვიდა, ვიდრე წარმოგვედგინა რეალურად 4 ჯგუფის რაოდენობის ადამიანი მოგროვდა. იმდენად მნიშვნელოვანი იყო მათთვის აი ეს კომპონენტი და ჩვენ აი ამ კომპონენტს უკვე უზრუნველყოფთ და ადგილზე ესე ჯგუფური თერაპიის სახით მათ მივაწოდებთ მათზევე მორგებული სერვისით. მიღწევა ის გვაქვს, რომ როდესაც ჩვენ თუნდაც ერთი ადამიანის ცხოვრების ხარისხს და მდგომარეობას გავაუმჯობესებთ, ჩვენი მნიშვნელოვანი კომპონენტი რა არის? ბენეფიციარი. ჩვენ ორიენტირებული ვართ ბენეფიციარზე და ჩვენი მიზანიც არის ის, რომ ბენეფიციარის ემოციური და ფსიქოლოგიური მდგომარეობა გავაუმჯობესოთ, რომ აი აქედან გამომდინარე მან თვით რეალიზება შეძლოს, ფუნქციონირება დაიბრუნოს. აი მაგალითად რო ვიღოთ ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთისთვის დაკავებული ადამიანი, რომელიც გაიტაცეს, რომელიც გახდა ძალადობის წამების მსხვერპლი და გამოვიდა, ანუ დაბრუნდა სახლში და პირველი პერიოდი აქვს, ესე უკვე თავი დააღწია და თავს გრძნობს კარგად, მაგრამ რატომღაც რამოდენიმე დღის გასვლის შემდეგ ეს ადამიანი თავს გრძნობს ცუდად, ღამე აღარ ზინავს, აღარაფერ შეუძლია, ვეღარაფერს აკეთებს, გახდა აგრესიული, ადვილად აღწნებადი და ვერ ხვდება საიდან რა მოდის, ხო? ზუსტად ეს არის ფსიქოტრავმა. ჩვენ ვმუშაობთ ფსიქოტრავმებზე და ზუსტად ესეთი ადამიანების დახმარება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ამ ადამიანმა გააცნობიეროს, რომ მისი ესეთი მდგომარეობა არის ნორმალური, იმიტომ რომ ეს თანდევია იმ პროცესის, რაც მან გამოიარა. და როდესაც ამას გააცნობიერებს, ჩვენ პირველ ეტაპზე რას ვიწყებთ, ხო? ეს არის ნდობის დამყარება და ფსიქოგანათლება. და ჩვენ ადამიანებს უხსნით, რა არის ეს, რა სჭირს მას. მიდიან ნევროლოგთან, მიდიან კუჭის ეკიმთან, იმიტომ რომ ფსიქოსომატიკა ესეთი რაღაცა, როდესაც მწვავე სტრესს განიცდის ადამიანი, ეს სტრესის ადმიდის, ხო? ჩვენ როგორც მთლიანი ორგანიზმი ვართ სხეული და სული, ხო? ჩვენი ფსიქიკა და ჩვენი სხეული. ეს ერთმანეთზე აწყობილი და ჩვენ სულიერად, როდესაც ემოციურად, როდესაც რამე გვტკივა და რამეს განვიცდით, ეს თავისთავად სადღაცას შიგნით ორგანიზმში იბუდებს. და ზუსტად აი ამის ფსიქოგანათლებას ვაძლევთ, რომ შენ კუჭი გიქტკივა და დადიხარ ექიმთან და ექიმი გეუბნება, რომ არაფერი გჭირდა, მართლა მას შეიძლება არაფერი გჭირდეს, მაგრამ ზუსტად მას ტკივა სინამდვილეში ის ემოცია, ის ემოციური ტკივილი, რომელიც მას ორგანიზმში გაეჭედა და რომელსაც ვერ ინელებს, რომელსაც სახელს ვერ არქმევს. და როდესაც აი ეს ეტაპობრივად და ნელ-ნელა ვმუშაობთ ესეთ ადამიანებზე, მან იცის, რომ მისი ესეთი მდგომარეობა უკვე არ არის ჭყალებში, რო ვთქვათ, სიგიჟე, ის ჭკუიდან არ ცდება და ეს ნორმალურია და ეს მან უნდა გაიაროს და უნდა გაიაროს დახმარებით, როგორც ჩვენი დახმარებით, ისე თავისი დამხმარე ქსელის დახმარებით, რომელშიც იგულისხმება ოჯახი, სამეგობრო, სამეზობლო, სანათესაო, ხო? აი აქ მე გამომრჩა წეღან, რომ მეთქვა რა არის ჩვენი მომსახურების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. ჩვენ ვმუშაობთ როგორც კონკრეტულ ბენეფიციარზე, ასევე ვმუშაობთ მის ოჯახზე, იმიტომ რომ ჩვენ როგორც პიროვნება, ხო, ვართ დაზარალებული, მაგრამ მე როცა ვარ დაზარალებული, მე მჭირდება რა? მჭირდება კარგად გავხდე და მჭირდება კარგად გახდო მაშინ ჩემი ქსელი, მხარდამჭერი ქსელი, რომელიც ხელს შემიწყობს, რომ მე თავი დავახციო აი ამ მძიმე ყოფას, მძიმე მდგომარეობას. მაგალითად ავიღოთ არასრულწლოვანი. როდესაც არასრულწლოვანი მოდის ჩვენთან, აუარება პრობლემებით, მათ შორის თავისი ასაკობრივი პრობლემებით და ამას დამატებული სხვადასხვა კონფლიქტები, პრობლემები, თავის დამკვიდრების, ბულინგის და სხვადასხვა საკითხით სხვადასხვა მიმართულებით, ხო? აი აქაც ზუსტად ეს არის ჩვენი სტრატეგია, რომ ვმუშაობთ არა კონკრეტულად ერთ ადამიანთან, არამედ ადამიანთან და მის გარშემო მყოფ სივრცესთან.
ადამიანებთან, ვინც აი ამ სხვერფს, ამ დაზარალებულს, ამ ჩვენს ბენეფიციარს გააძლიერებს და მოეხმარება, რომ გამოჯანმრთელდეს, ფსიქოლოგიურად სტაბილურად გახდეს და ცხოვრება უფრო ძლიერი ნაბიჯებით განაგრძოს. Ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა ამ მიმართულებითაც მუშაობთ, როგორც ვიცი, ზოგადად სხვადასხვა ფორმის ძალადობა არსებობს ხომ? აი თუ მოგმართავენ და გასუწრებს თუ შეადარებთ მომართვიანობა მაღალი არა და ცვლილებები აი ამ მიმართულებით რას? Ოჯახში ძალადობის მსხვერპლებს რაც შეეხება, საქართველოში ცოტა რთულად არის ესეთი შემთხვევები, ძალიან ბევრია სამწუხაროდ და საბედნიეროდ ძალიან ბევრმა დაიწყო ამაზე საუბარი. მაგრამ აქ ძალიან კომპლექსური პრობლემა და ადამიანები, აი მაგალითად თუ გამოიყვანეს ძალადობის მსხვერპლი ქალი, ოჯახიდან გამოვიდა, მეუღლეს აქვს მასთან შემაკავებელი ორდერი და არ აქვს მიახლოების საშუალება და უფლება და თავშესაფრიდან ეს ამ ქალს ამოეწურა ეს ვადა, რა დროშიც უნდა იყოს თავშესაფარში, ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფარს გულისხმობ და გავიდა თავშესაფრიდან და მიდის სად. Არ აქვს პროფესია, თუ ადრეული ქორწინების შედეგად ყავს მეორეშვილები გაჩენილი, მას არ აქვს განათლება, მას არ აქვს პროფესია, არ აქვს უკან წასასვლელი. Da, სამწუხაროდ გვაქვს ესეთი შემთხვევები, როდესაც ისევ მოძალადესთან ბრუნდებიან, იმიტომ რომ არც ფინანსურად არიან მყარად და არც ბინით არიან უზრუნველყოფილები. Რაც კარგია გორის მუნიციპალიტეტის მერიაში, ეს არის, როდესაც შეიძლება რომ მერია უზრუნველყოს ესეთი ქალები, ხოლო უნდა იყოს გორის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებელი ქირით, მაგრამ იმ ქირის მიღმა საკმაოდ ბევრი რამე სჭირდებათ, თუ მითუმეტეს ეს ქალი არის შვილებით წამოსული ოჯახიდან და აღსრულების პროცესი მიდის ძალიან რთულად, იმიტომ რომ თუ мама მაგალითად უმუშევარია და მასე არანაირი ქონება არ ირიცხება, ეს ადამიანი ალიმენტით არ და ვერ უზრუნველყოფს შვილებს და გამოდის რომ ეს ბავშვებიც დედის კისერზე არიან. Ერთი პრობლემა ეს არის საკმაოდ მძიმე, საკმაოდ კომპლექსური და არც ვიცი რა რამდენი მიმართულებით შეიძლება რომ ამ მიმართულებით ვიმუშაოთ რომ აი ეს პრობლემა მოიხსნას და მეორე პრობლემა არის ის ხოლმე რომ ეს ფსიქოლოგებმა კარგად ვიცით მსხვერპლის და მოძალადის მიჯაჭვულობასთან დაკავშირებით, ამაზე ახლა სიღრმეში აღარ ჩავალ. იმდენად არიან ერთმანეთზე მიჯაჭვულები და მსხვერპლიც იმდენად არის მიჯაჭვული ამ თავის მოძალადეზე, რომ მის გარეშე ცხოვრება ვერც კი წარმოუდგენია გარკვეულ ეტაპზე. კი ზურს, კი უნდა რომ თავი დააღწიოს, მაგრამ მის ფიქრებში, მის ყოველდღიურობაში უკვე რომ გამოსცილდება, ეს მოძალადე მაინც არსებობს და გარდა ამ მისი წარმოდგენებისა, გვაქვს ძალიან ბევრი შემთხვევა, როდესაც მოძალადე მას ისევე კონტაქტება და ისევ ფსიქოლოგიურად ავიწროვებს, ცდილობს რომ შემოირიგოს და მოძალადები კარგად ვიცით როგორი კარგი манипуляტორები არიან და მათ შეუძლიათ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში ისეთი სერიოზული დონის манипуляცია გასწიონ მსხვერპლზე, რომ გავლენის ქვეშ ყავდეთ ესეთი მსხვერპლები და საკმაოდ დიდი შრომა გჭირდება იმისთვის, რომ მსხვერპლმა იგრძნოს თავი დაცულად და იგრძნოს თავი სტაბილურად, რომ მას შეუძლია საკუთარ თავს ენდოს, საკუთარ თავს დაეყდოს, მიწაზე მყარად იდგეს და ძალიან რთულ პროცესებს გადიან. საბედნიეროდ მუშაობს არაერთი სერვისი და მათ შორის სახელმწიფო სერვისიც და მომართვიანობა უფრო და უფრო იზრდება. ჩვენთანაც მივხვდათ იმისა, რომ რამოდენიმე სერვისია, რეალურად აი შიდა ქართში ვავიღოთ რამოდენიმე ორგანიზაცია მუშაობთ, მაგრამ აი სახელმწიფო სერვისები რომ ავიღოთ, არის ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფარი და კრიზისული ცენტრი, ჩვენ ვმუშაობთ და საკმაოდ ესეთი გადატვირთული ვართ ძალადობის მსხვერპლთა რეაბილიტაციით. თქვენ უამრავი სერვისი ახსენეთ, რომელსაც სთავაზობთ მოქალაქეებს, თქვენი ორგანიზაცია, ასევე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით, მათ შორის სახელმწიფოს მხრიდანაც ურთიერთთანამშრომლობით ხდება ამ სერვისების მიწოდება. ძალიან მნიშვნელოვანია
თქვენი მოსაზრება, რომ არ არასამთავრობო ორგანიზაციები, როგორი იქნებოდა დღეს ჩვენი საზოგადოება და ზოგადად არასამთავრობოების როლი რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, მშენებლობაში, ასე ვთქვათ. Arasamtaurop organizațiile mișnul băsura ce e chiba, fikrop rom espupune ba beor postabciu ta cuva nesaracus. Da, sa bedinirot ce un guacus. Da, ertertit zalei mișnul va nirat ce mițile au tcoa esaresis rom, magalitat is servisi, ai se ce unii organizații dar oamovitet hom, is servisi, ra servisat ce un tavazop, magalitat egrețo de blus asur canonul tak au bolita, nazame pe adamenis mum sahure baho. Ai ესეთი ადამიანები, ვისთვის არანაირი სახელმწიფო დახმარების სერვისი არ არსებობს. Მაგალითად ჩამოვიდა მოწყალოდ ნაცემი ადამიანი, რომელსაც თავის დაზიანება აქვს, თავის ტრავმები აქვს, მუცლის ხურს ტრავმები აქვს და მივიდა კლინიკაში. Ai ამ კლინიკაში ესეთ ადამიანს უფასო მომსახურებას არავინ არ აწუდის, იმიტომ რომ სახელმწიფოს ეს სერვისი არ გააჩნია. Da, să vedem nerod găcni, are să întâmplă organizația, magalitate ce ni s-a făcut, romesat ce uzulia uzrunul cos, ai amadamienis reabilitatia aramarto, să medicină toate să zresi, psihologiuri toate să zresi, tătă, monitoring zvuce, tese tădamiene, psu, ai să te merg ne homararis, dacă problema homarșeckna, da, zali am beor mamat că nu magalitate, ai socialul, tahmare bis toate să zresi, aria sigarbi, iune sigarbi, sfars მერმა ყოფი ადამიანები მე აი როგორც წეგან თავში აღნიშნე ხო ბერმა ესაუბრებით და არ იცის რა საუბრებით მათთვის გასაგებენაზე არ არის ინფორმაცია და არ იცის რომ განმეორებით კიდევ შეიძლება დაწეროს განცხადება სოციალურ დაუცველობაზე რაღაცა პრობლემის გამო ამოვარდა ამ მდგომარეობიდან და მისთვის ეს შემოსავალი მართლა სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია და ai am შემთხვევაში ჩვენ მულტიდისციპლინარული გუნდი ვმუშაობთ ბენეფიციარებთან, არ მუშაობს კონკრეტულად მარტო ფსიქოლოგი, მარტო ექიმი, მარტო სოციალური მუშაობა, ყველა ერთად ვმუშაობთ. Кейს განვიხილავთ staff meeting-ებს ვეწახით ჩვენ staff-ის შეხვედრაზე, რომ გვაქვს აი ესე და ეს кейსი, არის აი ეს კონკრეტული პრობლემა და რომელი მიმართულებით ვინ ვიმუშავებთ აი ამ კონკრეტულ ბენეფიციარის ირთულებთან და მე ბენეფიციართან ერთად იგეგმება მასთან მუშაობის პროცესი. Და მათ შორის მაგალითად სოციალური მუშაკი მისდევს მას სოციალური მომსახურების სააგენტოში განცხადების დასაწერად, მას რომ ეტყვიან იქ ოპერატორი რომ ეტყვის აი ახლა ესეა შენთვის, მისთვის ეს არ არის გასაგები და მე ეს მას უთარგმნის, ესე რომ ვთქვათ, ხო? Ან მაგალითად არის ცოტა ჩვენმა ერთ-ერთმა ბენეციარმა, რომ დევნილთა პროგრამაში იყო რეგისტრირებული და იმდენი ხანი დევნილობა უგროვდებოდა, რეალურად იყო დევნილი, იმიტომ რომ მისთვის არ იყო გასაგები, იმიტომ რომ ჰქონდა მაგალითად პედაგოგიური ჩამორჩენა სიტყვაზე. Ვერ გაიგო მას რა უთხრეს და იურისტებთან ერთად სოციალურმა მუშაკმა გაუწია თანხლება მოემსახურა და რეალურად ის დევნილის სტატუსი ხელახლა აღებინა, რატომღაც ეგონა რომ ჰქონდა დაკარგული. Ანუ ეგონა და ჩვენ აი თითქოს ერთი შეხედვით ზუსტად ვერ იღებენ, იმიტომ რომ რაღაცაში იკარგებიან, რაღაცაში იბნევიან და აი არასამთავრობო ორგანიზაციის დიდი პლუსი რა არის, რომ ჩვენ ამ ადამიანებამდე მივდივართ. Ჩვენ ამ ადამიანებს ვუსმენთ და ამ ადამიანების მიმართ არ ვართ კრიტიკულები, არ ვაფასებთ მათ, რომ აი შენ ტყუილი თქვი, შენ ცუდი ხარ, შენ კარგი ხარ, ხო? Ჩვენ უბრალოდ ვართ სერვისის მიმწოდებელი და ორიენტირებულები ვართ, რომ აი ამ ადამიანების მდგომარეობა უკეთესად ვაქციოთ, მათ კეთილდღეობის უკეთესობაზე ვართ ორიენტირებული. Სახელმწიფო სტრუქტურას მე არ ვამბობ, რომ სახელმწიფო ცუდად ან კარგად მუშაობს, მე ამას არ ვაფასებ. Ფიზიკურად აი თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მიხვედით კონკრეტულ საკითხზე, ჯანდაცვის საკითხზე, მაგალითად გააქვთ რაღაცა გეგმიური ოპერაცია გასაკეთებელი, ცხოვრობთ სადღაც ძალიან შორს სოფელში, მარტო ეს ტელეფონი გაქვთ, SMS-ი მოგივიდა და არ იცით რა მიიღეთ, რა მოგივიდათ. Და ამაზე რომ ჩამოდიხართ, ჯერ ძალიან დიდ რიგში უნდა იდგეთ, მე იმან იქ უნდა გაგიშვათ, იქიდან იქ უნდა გადაგამისამართონ და ადამიანები, მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც იმდენად დაიღალა აქეთ-იქით სიარული და გადამისამართებით, რომ ჩათვალა, რომ მას ატყუებენ და წავიდა.
მომსახურება არ მიიღო. Da, ara sunt taurul organizației, mi-a zis că te vei pierde, ci va pierde sa informații gasulebs. Va pierde mogulebas, va pierde sa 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 An zaladobis mșcorpli cali. Aș zaladobis mșcorpli caz să cum o seriozul problemă da ar undarom mici confidențialul va da ilgoi. Ar undarom romeli mese așemți pe structura și de a pixiv de să mici momentele mă fi. Cahtes să așemți pe structura și baza și romeli me baza și concretul își am să curbis că mici ați spus bășică. Ar unde ar muhte să avem ceva structură, și este situația, da, fixirtez. Este tia, da, mine bi modi, în ce mintea, nimic, domnul, ce am da, mine bi confidențial, obas, sa cum aut, arcat, uițat. Mi e uhe, da, la timisarom, trebuie să obit stigma, ar se pops, magalitat, psihic, curce, am să obas, da, ca și rebit. Ca să cu trebuie. Accentirea pe care ideea mea este un psihic, orice am făcut la bază, ar surța, am zis pe programe și de înregistrare. Da, are risc ideea să te zaladobi și întreba și are risc o depresie, are risc schoada schoa, psihotrami și întreba, schoada schoa, psihic, orice aș fi la bază, romelț, și da, am zis, are risc să asumăm să hurbe arsat. Da. Ai es psihoterapia, e chimie psihoterapeuti, psihologii, psihoconsultire, ba mudmiu proces și mistuis, rodesa ce ales, hei, mistuis, domi, upaso ta ta, confidențialul, rodesa ce sa da miani, baza și țar mohteba, zalie nișnulovania. Garda am, o la prisa, es sa informație gasule, bi magalitet rarist zaladoba. Ești comari să gândești lucrul procesi. Dar zâlii am nici nu văd niarom ce e în vast sau lita dami ane pus rugur da iți sunt avi rarist zâla doba. Adami ane pus magal te tvorit armoid gine trom sâxși puli rodeus da masrom știrteba. O jachși magal te tvorit da comari da aris să erto biujeti da mas știrteba puli concretul iragat sistuis da itxva ne bartva unda aigos me uglisgan aigos tuara es puli da arit sodne ro es aris ekonomiuri zaladoba magalitat is rom is ro ishromebda diaqatsuna mietan da daedo da unda ekitxa ojaxis uprosistvis ro is ki me gamovi mushave vishrove magram shemizlia avigo da arit is adamianma ro es aris ekonomiuri zaladoba eset zaladobis forma Are să amtă rob organizație, vom am hiacție, simas rom dres, halchi sau brops. Dres halch mai ții srogor da iți vas tavi, dres halch mai ții raris, zala dobada, raris nevadartul, dar raris nevadartul. Magalitet are să amtă rob organizație, vis mihceva. Rodesat scolepsi, pedagoge biavit rob în mosauleps, da maciori sexual vradat, da mosauleps mai ții în rom. Ეს არ არის კანონიერი, ეს არის კანონდარღვევა, ეს არის მათი უფლებების დარღვევა და აი ამ შემთხვევაში მათი უფლებები იქნება დაცული. ეს ყველაფერი არის მიღწევა არასამთავრობო ორგანიზაციების. Გარდა იმისა, რომ რაც პირველი ვახსენე, ხო, ის სერვისები, რომელსაც სახელმწიფო რეალურად არ და ვერ უზრუნველყოფს. Და მესმის რატომაც ვერ უზრუნველყოფს, მაგრამ ხარდაჭერა არასამთავრობო ორგანიზაციების გაძლიერება დამოუკიდებელი დემოკრატიული სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი მაღალი მანიშნებელია. Უღრმესი მადლობა, რომ ვიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და როგორ შეუძლიათ მოქალაქეებს მოგმართოთ, თუნდაც მისამართი შეუძლიათ ასე პირდაპირ რომ მოვიდეთ თქვენთან და მიიღონ ეს ასეთი სერვისი. Ჩვენი ორგანიზაციის ნომერი მუდმივად არის ჩართული და ეს არის 599-41-20-40. Organizația მდებარეობს გორში სტალინის ქუჩა ნომერ 6-ში, ოთახი 14 და მინდა აქ დავასუსტო რომ ორგანიზაცია ვინაიდან გორის ცენტრი ვინაიდან გორში განთავსებული ეს არ ნიშნავს რომ მხოლოდ გორს და გორის მუნიციპალიტეტს ვემსახურებით ჩვენ ვემსახურებით მთლიანად შიდა ქართლს და არა მარტო მაგალითად ჩვენ ყოლია ქუთაისიდან ბენეფიციარები საჩხერედან ბენეფიციარები
ველას ნებისმიერ ვინც არის ძალადობის მსხვერპლი და ვისაც ესაჭიროება ჩვენი დახმარება, ყოველთვის ვართ მზად დავეხმაროთ, ჩვენი ტელეფონი ყოველთვის ჩართულია, დაგვიკავშირდით, გაგცემთ პასუხს, სწორ რეფერალს და სწორ მომსახურებას მოგაწვდით. დიდი დიდი მადლობა. ეს იყო გადაცემა სახელწოდებით ეს ქვეყანა შენია, ჩვენ კიდევ შევხვდებით ერთმანეთს მომდევნო გადაცემაში და მოგიყვებით იმ არასამთავრობო ორგანიზაციების შესახებ, რომლებიც შიდა ქართლის რეგიონში მოღვაწეობენ.